აი, ერთ წამით, არასხლოთ, ერთი წამი. სააკაშვილო, აი, უკან დასახევი გზები ჩახერგეო, ხო? უკან დასახევი გზებიო, ხო? გორში რატო არ ჩახერგე? გორში უკან დასახევი გზა რატო არ ჩახერგე, მიშა სააკაშვილო? დავით აღმაშენებელს რო ადარებდი დღეს თავს სასამართლოზე. იმ სასამართლოზე შეგველისწიწი, რომ რომელზედაც გამოდიხარ ამდენი ხანია და პატიება არ მოუხადე ერთს. ერი რომელიც დაჩაგრე, ერი რომელიც აწამე, ერი რომელიც გაანადგურე, შეგველისწიწილო ფარჩაკო კურდღელი, ნახე როგორ გარბის ეს საწყალი კურდღელი, ნახე. რატო არ ჩახერხე? გზები რატო არ ჩახერგე გორში, მიშა? შეხედე. ნახე ეს ფარჩაკი. ნახე შიშარა. ნახე რა სახე აქვს შიშარა. ეს ფარჩაკი, ბიჭო, გორში 2008 წელს რატო არ ჩახერგე უკან დასახევი გზები? შენი მართლა შენი ფუფალა გიული ალასანიას ჩავაჯვი მუტელში ტრაკი და რო გაგაგდო ამნაირი ფარჩაკი შიშარა კურდღელი. აი თქვენი რეალური სახე ვის სატყულებთ თქვენ ვაი მიშიკო. უკან დასახევი გზები ჩახერგეთო ხო? ხალსტუკები ხო ღეჭე? იმდენი ღეჭე ხალსტუკები აღარ დარჩა და ღეჭი ახლა ჩემი ყლე მიშა სააკაშვილო. იმდენი ღეჭე ხალსტუკები. აი თქვენ ფარჩაკებო, ვის სატყულეთ ბიჭო? ვის სატყულეთ თქვენ გველისწიწილო ნაციონალებო? უკან დასახევი გზები გორში რატო არ ჩახერგეთ? აი თქვენ ფარჩაკა მარტყუარებო, თქვენი ოჯახი მოიტყრება მალე, სულ მალე ბიჭო რა.